29 ოქტომბერს. კვირას დედოფლისწყაროში აღმოსავლური ორთაბრძოლების წარმომადგენლები მოიყრიან თავს. უშო სანდას ტურნირზე, რომელიც სპორტის ცენტრში გამართება, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული გუნდებიც მიიღებენ მონაწილეობას. ქუთაისი, თბილისი, მარტვილი, თერჯოლა, ჟინვალი და თიანეთი თავის რჩეულ სპორტსმენებს ჩამოიყვანეს საუკეთესოთა გამოსავლენად. დედოფლისწყაროს ღირსებას ჩვენი ქალაქისთვის უკვე კარგად ნაცნობი მებრძოლები დაიცავენ. მსოფლიო ჩემპიონი საბა ბუთხუზი, მრავალგზის საქართველოს და სხვადასხვა ტურნირების ჩემპიონები ლუკა პოპიაშვილი, ნიკოლოზ ხარაზიშვილი, დავით ბუაზე, დაჩი ზოროღლიანი, ლუკა ლიქოკელი, ირაკლი ყოჩიაშვილი და სხვები. გელოდებით 29 ოქტომბერს კვირას. ორთაბრძოლები დილის 11 საათიდან დაიწყება.